დიმიტრი ალექსიძის სახელობის თეატრში კი მესამე კურსის რეჟისორმა გეგა გაგნიძემ დადგა სპექტაკლის სახელწოდებით ბალიშის კაცუნა. სპექტაკლში აღწერილია ტოტალიტარულ რეჟიმში მცხოვრები ადამიანები. როგორც ჩვენამდე ინფორმაცია მოვიდა, სპექტაკლი საკმაოდ დრამატულად ვითარდება, ხოლო ბოლოს ჰუმანურობაც კი ემატება. ვნახოთ ანი ჯობავას რეპორტაჟი ყველა მერთად. რატომ ხარ? А ведь я вот хамеда мотивеше дагчерда, чем и дахмарება. А вообще шენი მეგობრიო, გამოძიებას დაგჭიდი და მოგებადი. Это там. Ара ли საჭირო მე ისედაც გაგცემ ყველა კითხვაზე პასუხს არ არის? კარგი, მაშინ თავიდან დავიწყოთ. ანუ ხერხარ კაცური კაცური. ჩემი მშობლები მიწერული ადამიანები იყვნენ. მესამე კურსელმა რეჟისორმა გეგა გაგნიძემ დადგა მაკდონას ბალიშის კაცუნა. ეს არის ურთულესი პიესა და ყველა საინტერესოა ის ფაქტი, რომ ძალიან კაფიოთ, ძალიან ნათლად და ძალიან უნაკლოდ წარმოაჩინა მთავარი პრობლემა, რომელიც შეეხება ძირითადად ჩემის ფიქრით, ეს არის ხელოვანის ფუნქცია და მისი ტრაგიკული ბედი ტოტალიტარულ სახელმწიფოში. მე ვფიქრობ, ძირითადად აი მთელი სიუჟეტი აი ამ ძალიან მთავარი და ძალიან მტკივნეული პრობლემის ირგვლივ ტრიალებს. თითოეულმა მათგანმა წარმოაჩინა ძალიან მაღალი სამსახიობო სტატუსი. ეს არის ჩემი ძალიან კაფეო და დაწურული აზრი აი ამ სპექტაკლთან დაკავშირებით. ო, მერე რა ეს პარტი ხომ შეიძლება მოუწოდებ ვინმე სწორედ ბავშვები ხოცეთ მეთქი. მე არ მითხოვს რომ ვინმე რამეს მოუწოდებ. დაუბრუნდით? ძალიან საინტერესო იყო რა თქმა უნდა მუშაობა სპექტაკლზე პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს სპექტაკლი უმეტესობა ჩვენთაგანისთვის პირველი არის, რომელსაც თამაშობთ ხოლმე უკვე, ანუ რეპერტუარში რო ჩაჯდა და გვიწევს ერთზე მეჯერ თამაში. ჩემი პერსონაჟი კატურიენი არის წერალი. ერთ მშვენიერ დღეს ჩავარდება ძალიან რთულ მდგომარეობაში და მოუწევს ძალიან რთულ საკითხებთან შეჭიდება. დინარის პირა პატარა ქალაქის ამბავი. იყო და არა იყო რა, იყო ერთი ბიჭუნა, რომელიც მდინარის პირა პატარა ქალაქში ცხოვრობდა. ერთხელ ღამით ბიჭუნა ბიჭუნა თავისთვის ხიდის კიდეზე. შორიდან ეტლის ბორბლების ტრიალი მოესმა. ეტლი რომ მოახოვდა შავ სამოსა და შავ მოსასამში გამოწეული კაცი გარჩია, რომლის სახის დანახვაზეც ბიჭ შიშის. ძალიან კარგი არის, როდესაც სტუდენტს ეძლევა საშუალება, რომ დამოუკიდებელი სამუშაო გააკეთოს სწავლის პროცესში, რადგან მეტია შანსი ინტუიციურად რაღაც შედეგებზე გახვიდე პროფესიული თვალსაზრისით. პუპულს კი იმდენად პლასტიკური პერსონაჟი არის, რომ ბევრი ინტერპრეტაციების საშუალებას გაძლევს. მთავარია ერთი რაღაც ღერძი აღმოაჩინო. ჩემი პერსონაჟი არის ეს ემოციური პიროვნება, რომელმაც დიდი ტრაგედია სავით მიიღო ბავშვობაში და აისახა შემდეგ თავის პროფესიაში, გამომძიებელია დეტექტივი და ბევრ რამეს უსმევს ხაზს ეს ისტორია. რაღაც დიდი გრძნობები მაკავშირებს ამ სპექტაკლთან, იმიტომ რომ არა მარტო რაღაც ის არის, რომ ვიმუშავეთ და გამოვიტანეთ დაუდებთ, ეს იყო ძალიან დიდი ემოციების, გრძნობების, ურთიერთობების და ყველაფრის გაცვლა ერთმანეთთან. თავი მოტივაცია იყო ამ სწავლების პროცესში მესწავლა მსახიობებთან პერსონაჟების ურთიერთობის აწყობა. ვფიქრობ, რომ ყველაზე დიდი მონოპოლარი თუ რაიმე მონოპოლარი შეიძლება ქონდეს ამ შრომას, ის არის, რომ მე მივიღე ძალიან ძალიან დიდი გამოცდილება ამ ადამიანებთან მუშაობის, იმიტომ რომ თეატრალურ უნივერსიტეტში არიან სტუდენტები, ვინც მზად არის, რომ თავისი საქმისთვის
გაიღოს ყველაფერი. ჩემი გმირი არის მიჩელი, მთავარი გმირის კატურინის ძმა. გმირი არის მენტალურად დაავადებული. და თვითონ პროცესში და კვლევის დროს მივადექით ერთ კონკრეტულ დაავადებას. და ამის პოვნა იყო ძალიან საინტერესო და აქამდე მისვლა იყო ძალიან საინტერესო. ჩემი კითხვა არის ხოლმე ყოველთვის, არ ვიცი რამდენად სწორია, მაგრამ აი რატომაც მაინტერესებს. ანტიპათია უჩდება მაყურებელს ამ გმირის მიმართ თუ პირიქით სიმპათია. ფინალს რაც შეეხება, ჰუმანურია, ასე თუ ისე.